გამარჯობა, ეთერშია გადაცემა ბიზნესი. რუსთავი ორზე მე ჟურნალისტი სოფო ხანაშვილი ვარ. Inflația, energoresursebisa da produktebis magali pasebi, recesia, geopolitikuri arastabiluroba da mitsodebis jaqvis shepherxebebi. E sistemebia, rats qvela kveqanas globalura datsuxebs dges. Investorebi ki mudmivat tsvalebad msoplioshi mudmivat ezeben matvis sauketeso sainvestitsio garemos. Globaluri dgistes regi mkholod 2 tselshi radikalurat sheitsvala da amis momstrebi qvelani gavxtit, jer pandemiis gamo, shemde ki omis gamo. Am mudmiv gadalagebashi, gadatsqobashi kveqnebis sakutar nishas ezeben da tsdilobeb. Განსაკუთრებით მიმზიდველები გახდნენ ინვესტორებისთვის. ასეთი სურვილი აქვს საქართველოსაც. რითია მიმზიდველი საქართველოს საინვესტიციო ბაზარი? რა სფეროებით შეიძლება დაინტერესდნენ ინვესტორები? თემას სააგენტოს აწარმოეს საქართველოსში ხელმძღვანელთან მიხეილ ხიდურელთან ერთად განვაგრძობთ. დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. ბატონ მიხეილ, დავიწყოთ იმით, რითი უნდა დაინტერესდნენ ინვესტორები საქართველოში? რა არის ის, რაც არის მიმზიდველი ინვესტორებისთვის? ჩვენს პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. ბლუმბერგის კვლევა, ეს არის ერთ-ერთი მიმართულება, რომელზედაც შეგვიძლია ხაზი გაუსვათ. პირველ რიგში ბლუმბერგმა გამოკითხა სადღაც 3000-ზე მეტი კომპანია, რა თქმა უნდა გამოკითხვა არის სულად ანონიმური, ამიტომ კომპანიების დასახელებს ვერ ვიტყვით, თუმცა ეს ყველა კომპანია არიან საერთაშორისო ინვესტორები. და ვიცით, რომ 15 წამყვანი ბაზარია. 15 წამყვანი ბაზარი და გამოვიდა ძალიან საინტერესო რეიტინგი, საქართველო არის ნომერ 13, როგორც ამ ინვესტორებისთვის ყველაზე მიმზიდველი და საინტერესო საინვესტიციო ბაზარი. Და დღეს თუ ჩვენ შევხედავთ ძალიან ესე ვთქვათ რთულ ზოგადად გეოგრაფიულ და გეოპოლიტიკურ მდგომარეობებს, აი ამ ძალიან პოზიტიური რეიტინგის გამოსვლა და შედეგი არის ძალიან მნიშვნელოვანი ინვესტორებისთვის და ასევე ჩვენ თუ შევხედავთ გამოკითხულების საშუალო ინვესტიციის სურვილს, თუ სხვა ქვეყნებში არის 50 მილიონი დოლარი, ჩვენ შემთხვევაში იყო 100 მილიონი დოლარი. ამიტომ ერთი არის, რომ არის ნდობა და არის ნდობა, რომ რაც შეიძლება მეტი ინვესტიცია განახორციელონ. ეს არის ძალიან კარგი სიგნალი ჩემი აზრით ბლუმბერგის პლატფორმიდან საერთაშორისო ინვესტორებისთვის. დიახ, ამ კვლევის მიხედვით ასევე გამოიკვეთა ისიც, რომ ინვესტორების 55% ძალიან ოპტიმისტურად უყურებს 2022 წელს და 80% გეგმავს, რომ გაფართოვოს თავისი არეალი. კი ბატონო, აი ამ 80%-დან ჩვენ რისი წამოღების იმედი გვაქვს? კარგი კითხვა. და რა მიმართულებით შეიძლება რომ დავაიწყოთ? კი ბატონო, ზოგადად სპეციფიკა ინვესტიციების პოზიტივის არის ესეთი, რომ მუშაობ ძალიან ბევრთან, რომ გამოიყვანო აქედან მაგალითად 10%. ხო, ჩვენ მაგალითად ვიწყებთ 7000 კომპანიიდან, შემდეგ ჩავდივართ 1000 კომპანიამდე და ამ 1000 კომპანიასთან პროაქტიული მუშაობით მიზანი არის ხოლმე დაახლოებით 10-დან 15-მდე კომპანიის შემოყვანა. ესეთი კომპლექსური არის პროცესი. ამიტომ ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის თუნდაც თითო სექტორში ერთი ან ორი მოთამაშის გაჩენა და ჩვენ ხედავთ, რომ ბიზნეს პროცესების აუთსორსინგით, ეგრეთ წოდებული ბიზნეს სერვისების მიწოდების კუთხით, საქართველომ უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ძალიან დიდ წარმატებას მიაღწია. ჩვენთან არის მსოფლიო დონის კომპანიები, როგორიც არის მეიჯორერი, რომელმაც დაიწყო 200 ადამიანით და დღეს 3000 პლუსზე არის და არა მარტო თბილისში, არამედ ქუთაისში, ბათუმში და ახლა კიდევ ერთ ახალ რეგიონზე ფიქრობ და მალე ამაში თქმა შეგვეძლება. ეს არის კომპანია კონცენტრიქსი, ასევე სოფლიოს ხუთეულში შემავალი კომპანია, რომელიც საქართველოდან აწვდის უმსხვილეს სოფლიო გიგანტებს სერვის. რა თქმა უნდა, IT, ეს არის IPAM-ი, Viber-ის შემოსვლა საქართველოში, კომპანია Girteka, ესეც არის ძალიან სხვილი ლიტვური კომპანია, რომელმაც ძალიან თავისი ბექ-ოფის ოპერაციები საქართველოში გადმოიტანა. ამიტომ ჩვენ, რა თქმა უნდა, კონცენტრირდებით ახალ დარგებზე, როგორიც არის ელექტრონაწილების წარმოება, ავტონაწილები და საჰაერო ნაწილები. აი, რა მიმართულებებით ჩამოთვალეთ იქ რაიმე კონკრეტული მოლაპარაკება ხომ არ მიდის კონკრეტულ კომპანიასთან და შეგვიძლია თქვა, რა ჩვენს ეთერში თქვათ? კონკრეტულ კომპანიას ვერასდროს ვერ ვიძახით ხოლმე და იმიტომ, რომ ეს ზოგადად კომპანიას არ აქვს ხოლმე სურვილი, სანამ რაღაცა საბოლოოდ არ დაიხურება შედეგი, მან თუნდაც თავის კონკურენტებს გააგებინოს თავისი გეგმების შესახებ. თუმცა ერთ-ერთი მეთოდი, როგორც ჩვენ ვეძებთ კომპანიებს, რელევანტურ კომპანიებს, არის სწორედ მათი გეგმების შესახებ მაგალითად წლიური ანგარიშების კითხვა. როდესაც ჩვენ ხედავთ, რომ კომპანია აპირებს ჩვენი გეოგრაფიით ან თუნდაც ახლო მდებარე გეოგრაფიით რეგიონში ბიზნესის გაფართოვებას, სწორედ ამ კრიტერიუმებით შემდეგ ვიწყებთ ხოლმე მუშაობას. მაგალითად, ეხლა ვიმყოფებოდით იტალიაში, სადაც შევხვდით კომპანია TOD's, გაგიგიათ ალბათ, ფეხსაცმლის ძალიან მსხვილი პრემიუმ კომპანია და კიდევ რავალ საინტერესო კომპანიებს. ვცდილობთ, რომ ჩვენ ვემუშაოთ კომპანიებს და არა ქვეყნებს. ადრე ცოტა სხვა სტრატეგია გვქონდა, რადგან კომპანია არის მთავარი დაინტერესდეს და არა ქვეყანა. ამიტომ ჩვენი მთლიანი სტრატეგია აწყობილი არის მხოლოდ და მხოლოდ რელევანტურ კომპანიებზე დროის დახარჯვაზე. ანუ ჩვენ არ გვინდა ვესაუბროთ მაგალითად
romeni mei, scuil automobile, pe companie, pe somgat, mă uitam, zdravă, bisat, ar mai sari sara realuri, am aș fi de la minim 100 de lire, mă uitam, zadoda, meri anga mogiwana. Magram, chen, guacus, magalite sectorii, s-a dat, muhrucebi, huedebi, tam zgausi tipi, stragace, bisar, mă bacuia, ca nașeulia, am uitat, mă ușa, uit, holodam, holodam, istar, mă ubel, companie, sa imagalite, Mercedes, svinț, atsuti, stragace, congretul nacileps, mă ușa, uit, am compania, zdara, Mercedes, da, ai ședegi amartleps. Da, poate Mihail, tu ai nați obriu, pasul, că timp kitho s-a rățmat mi-a dat danos, am mecanisme, rogurt, hteba mola parakeba, potențiul investor tan. Speros, an, racat mi martule, pas congratulis, speros. Tu ai stavazopt, im trendi din gamom dinari, anim interesi din gamom dinari, la țar se bob scovalura, tan congratulis investoris pohridan, tu is interes tebe, tu ești racat să se cere uli metodia. Pero are ucat din asta organizațiile strategii, tânul proactivul, tot cu un mic trebuie reactivul, cu un outsourcat, cu un investitor, vom ușa obiți nebismir sectorii, dar odată ce sunt cu un tân modul, magram, cu un vom ușa obiți hold of hold, aim strategiul sectorului, să obiți cam o toale, tradgan, a câte cu cine are realuri concurentul pirate super, rari se, scoi să le scade să cadă bisim sire, să le cal să cadă pirate super, să plie și vart mesa meze, să cadă să cadă sim sirit, pilot de dame ore de țarian, să le împatara cu un abiți, marocheane și cunzule, realuri, tehnicurat, pirvel adgilze, vart, meore este aris birocrati simartive, da, sa zoga dobiști și uite cu trace matrix, aris eseti snobili platforma romelic, sa cartul sa apase pe zogorț pirvel adgilze, copcă rana, sa dat aris minimaluri taurobastan urtirtovi saci roeba, eseti scriu hoc, sa ura gres, magram, este niște oso birocrati aris salien dabali, ta investor șeule, investiția ca na horcelos, sa chemci postan șem hebulobis gareșe. Rad cum am dat șem de gesaris concurentul ad campase buli, da, haris ani mușcheli, tu mă sărat cu unul cu care să cât pe origamul tău a găsit mitorom. Și mă uit în cele mai bune IT companii bida. Mi-ți aduce bășia probleme bida. Stare da mi-ți sărăm tipul să acus. Sămi etes IT specialist din cadam zădă bici programa. Da, am criteriul meu bici mihedui. Ce mă duc stilul optrom. Ai holdam hold is companii bida. Romul tânăt la parax acus azri. Companiem șeli va magali te tu asom. Tliu angarișu ati celi mi-ar opide bău partod. Eșet companii este mușcheli bici fizicul azri. Da, acus surat nu va duva gazat. Sau va da iți cat Bloomberg Media Studios Clevis și de Gebis Mihaduit, dar am Cleva și Aseve Țăria, de când am înțeles obzeci sau pe Tahvanam, Ertertum Tower, Suhilat, nici nou am pactorat, business avia să helebem, politicul stabil robez de usapt hoebas. Te ca să spui procentul lui, mai ce ne blebi, dar în detaliu, ce aș rili, romeli, business avia să simt că am ochit hulebi, dar n-ar fi să stăm în nici nou. Sau vrebi dros, albat este mați, i cu teva hoebe. Da, ai am dros ce era argumentii, guaps, da, როგორ ვარწმუნებთ პოტენციურ ინვესტორებს, რომ ამ კუთხით მათ ჩვენს ქვეყანაში და ჩვენს ბაზარზე პრობლემები არ შეექმნათ? ეს არის ერთ-ერთი, ნუ ჩვენ თუ რეიტინგებს შევხედავთ, ესეც არსებობს რეიტინგი, როგორ იღებს ინვესტორი გადაწყვეტილებას, რა არის მისთვის ტოპ მნიშვნელოვანი საკითხები და რა თქმა უნდა ერთ-ერთი არის გეოპოლიტიკა, არა პოლიტიკა, არამედ გეოპოლიტიკა, ამიტომ ორად გავყოფ თქვენ შეკითხვას. გეოპოლიტიკა ეს არის ის, რასაც ქვეყანა ვერ ცვლი და ამიტომ ამაზე ცდილობ არა შეცვლას, არამედ დაბალანსებას და ზუსტად ვაბალანსებთ ჩვენ ამას სხვადასხვა საინტერესო FDI გრანტებით და სხვა უპირატესობებით, რომლებიც გვაქვს და ხშირ შემთხვევაში ეს წონის ხოლმე იმ გეოპოლიტიკურ რისკებს, რომელსაც სამწუხაროდ ქვეყანა ვერ ცვლის, ეს არის მოცემულობა. რაც შეეხება ხა პოლიტიკურ სტაბილურობას, რა თქმა უნდა, ესეც ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა და ხშირად ისმება, თუმცა დღევანდელი მოცემულობით ინვესტორის გადმოსახედიდან ქვეყანაში ნამდვილად არის პოლიტიკური სტაბილურობა, ისინი უყურებენ პოლიტიკურ სტაბილურობას რამდენად ქვეყანა, მთავარი კითხვა არის ხოლმე, რამდენად ქვეყანას ის კურსი, რომელიც უჭირავს, მიდის იმ კურსით. Da, ჩვენ შემთხვევაში 2014 წლიდან მოყოლებული დღემდე, ინტეგრა ევროკავშირის ასოცირების შემდეგ, ნაბიჯები, რომელიც იდგმება განსაკუთრებით ბიზნესთან შემხებლობაში, ეს არის რეფორმები. Ყველა ნაბიჯი იდგმება იქით, რომ მოხდეს საქართველოს კანონმდებლობის მაქსიმალურად დაახლოება ევროკავშირთან. ეს არის მთავარი მექანიზმი. ეს კითხვა არასდროს არ დასმულა თქვენი კითხვისმევა. კითხვა ისმევა, თუმცა აი ზუსტად ეს კითხვა ისმევა, რომ რამდენად თქვენი მიმართულება და თქვენი ეგვარი პოლისი, რასაც ეძახიან, ანუ თქვენი პროცედურები საით მიდის, ანუ უკავშირდება რას და ჩვენ დღეს გვაქვს მოცემულობა, რომ 70%-ზე მეტი ჩვენი კანონმდებლობა, რომელიც ბიზნეს ეხება, არის ევროკავშირთან თავსებადობაში და ამაზე გრძელდება მუშაობა. ეს არის პასუხი საკმარისია ხოლმე ინვესტორებისთვის. მაგრამ აი გეოპოლიტიკა არის კიდე უფრო
მეტად რთული გამოწვევა, რასაც კვერც ვერ აულით, როდესაც ეს საკითხი დგას და ამიტომ ამაზე ძალიან ბევრს მუშაობთ, რომ დავაბალანსოთ სხვა უპირატესობა. Ძალიან დიდი მადლობა ბატონო მიხეილ მობზანებისთვის, საინტერესო ინფორმაციისთვის. Თემა ესეთია, განგრძობითი და ბევრჯერ ვისაუბრებთ ამ თემაზე. Უნდა დავამთავროთ თქვენთან საუბარი. Დიდი მადლობა, ჩვენი სტუმარი იყო სააგენტოს აწარმოე საქართველოში.